გადაუხდის თუ არა ბათუმის ბულვარი შეპესე ლიტომს 254.360 ლარს ჯერ სადაოა. სამშენებლო კომპანიამ სარჩელით სასამართლოს უკვე მიმართა და ბულვარში მესამე ხევნის რეაბილიტაციისთვის გაწეული სამუშაოებისთვის თანხის დაბრუნებას ითხოვს. სარჩელში ასევე ითხოვს გაბათილდეს ის დოკუმენტი, რომლის თანახმადაც კომპანიამ 81.000 ლარი სამუშაოები გასულ წელს საჩუქრად გადასცა აჭარის მთავრობას. ბულვარის ადმინისტრაციაში შეპესე ლიტომის მოთხოვნებს უსაფუძვლოდ მიიჩნევენ და ამტკიცებენ, რომ კომპანიას თანხა არ ეკუთვნის, შესაბამისად ისინი აღნიშნული თანხის დაბრუნებას არ აპირებენ. როდის გაიმართება სასამართლო პროცესი, ამ დროისთვის უცნობია. ჩვენთვის ასევე უცნობია, თუ რატომ გადაწყვიტა კომპანიამ აღნიშნული სარჩელის შეტანა და როგორია მათი პოზიცია. კომპანიის წარმომადგენლებთან დაკავშირება ამ დრომდე ხერ ხდება. ჩვენ შევიტანით შესაძლებელი აღნიშნულ სარჩელთან დაკავშირებით, სრულად არ თანხმებით სასარჩელო მოთხოვნებს, ვინაიდან 2016 წლის 1 აგვისტოს ბულვარის დირექტორის მოვალეობის შემსრულებლის ბრძანების საფუძველზე შეწყდა ჩვენს და შეფასე ლიტომ შორის გაფორმებული ხელშეკრულება, რომლის მიზეზიც იყო ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების არაჯერონად და არასრულად შესრულება. კერძოდ კი გარკვეული მონაკვეთი ბილიგზე ფილების დაგებული იყო არა იმ ტექნიკური პირობის შესაბამისად, როგორც იყო ხელშეკრულებით გათვალისწინებული.